ქართული ოცნების მიერ ევროინტეგრაციის შეჩერებიდან დღემდე საქართველოში შექმნილ კრიზისულ ვითარებასთან დაკავშირებით განცხადებებს ავრცელებენ საერთაშორისო პარტნიორები. ივანიშვილის გუნდს ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო აკრიტიკებენ და ქართულ ხალხს მხარდაჭერას უცხადებენ ბრიტანელი პარლამენტარი ჯეიმს მაკლერი და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარია სტენერგარდი. მხარს უჭერთ ქართველებს ქართულ ოცნებასთან მათ წინააღმდეგობაში საქართველო ვლადიმერ პუტინის ჰიბრიდული ომის წინა ხაზია. მათი დემოკრატია და ევროპული მომავალი თავდასხმის ქვეშაა. 1 წლის შემდეგ ქართველებმა უნდა გააგრძელონ ზეწოლა და იბრძოლონ თავიანთი მომავლისთვის. ბოლო 1 წლის განმავლობაში ყოველდღე მამაცი ქართველები აგრძელებენ გამოხატვის თავისუფლებისა და მშვიდობიანი დემონსტრაციების უფლების გამოყენებას. ისინი ამას აკეთებენ ძალადობის დაპატიმრებებისა და მზარდი რეპრესიების ფონზე. შვედეთი გააგრძელებს თავისუფალი, დემოკრატიული და პლურალისტური საქართველოს მხარდაჭერას. დღეს 28 ნოემბერს უწყვეტი პროტესტის 1 წლის თავზე შვეიცარიის საელჩომ სოციალურ ქსელში საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლი გამოაქვეყნა, რომლის თანახმად კონსტიტუციურმა ორგანოებმა თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში ყველა ზომა უნდა მიიღონ ევროპის კავშირსა და ჩრდილო ატლანტიკურ ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად.